და გადავინაცვლოთ ახლა სულ სხვა თემაზე, კონკრეტულად ექსპოზიციის შესახებ უნდა ვისაუბროთ, რომელიც ეროვნულ მუზეუმში უკვე გაიხსნა. რთული ტექნოლოგიით შესრულებული საყოფაცხოვრებო და სარიტუალო ნივთები, ასევე ბრინჯაოსა და თიხის ინვენტარი შეგიძლია თიხლოს სწორედ ეროვნულ მუზეუმში გახსნილ გამოფენაზე, რომელიც გვიყვება პრექრისტიანული პერიოდის ქართული კულტურის 11-წლიან ისტორიას. და ამ შემთხვევაში დამთვალიერებელი ისეთ ნივთებსაც იხლოთ, რაც საზოგადოებისათვის აქამდე უცნობი იყო. ეს ექსპოზიცია ეძღვნება ექვთიმე თაყაიშვილის 150 წლის თავისადმი მიძღვნილ კვირეულს და სწორედ ამ ფარგლებში იმართება. 24 მარტამდე შეგიძლიათ დაათვალიეროთ გამოფენა, ასე რომ ყველას გელოდებიან ეროვნულ მუზეუმში. დეტალებზე კი გურამ ჯამასპეშვილი მოგიყვებათ. ამ პატარა მონაკვეთზე გამოფენილმა არტეფაქტებმა საქართველოს ისტორიის შესახებ აქამდე არსებული წარმოდგენები მნიშვნელოვნად შეცვალა. დღეიდან კი დამთვალიერებელს მათი ახლოდან ნახვის საშუალებაც ექნება. ადრექრისტიანული პერიოდის არქეოლოგიური მასალა 15 სტენზე მოთავსდა და ეროვნული მუზეუმის საგამოფენო სივრცეში მოიყარა თავი. დარბაზში შესული დამთვალიერებელი საქართველოს უძველეს ისტორიაში მოგზაურობას ძველი წელთაღრიცხვის მე-7 საუკუნის არტეფაქტებიდან იწყებს. როდესაც ქიმიური ანალიზი გაკეთდა ამ თიხის ჭურჭლის ქვევრის ტიპის, აღმოჩნდა ეს აი ამ გაჟღენთილი იყო ღვინის მჟავით. ეს იმას ნიშნავს, რომ ამაში ესხა ღვინა. ეს არის მე-6 ათასწლეულის ნივთი, ასე რომ ერთ-ერთი უძველესი ღვინო გვაქვს. რთული ტექნოლოგიებით შესრულებული საყოფაცხოვრებო და სარიტუალო ნივთები, ბრინჯაოსა და თიხის ინვენტარი. ეროვნულ მუზეუმში წარმოდგენილი არქეოლოგიური მასალა პრექრისტიანული პერიოდის ქართული ხელოვნების 11 საუკუნოვან ისტორიას მოგვითხრობს. ნეოლითის ეპოქიდან გვიან ანტიკურ ხანამდე მოგზაურობისას ისეთ ექსპონატებსაც ნახავთ, რომელიც ფართო საზოგადოებისთვის უცნობია და არასოდეს გამოფენილა. პირველადი რესტავრაცია ჩატარდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, მეტროპოლიტენ მუზეუმში და შემდგომ გრძელდება ეს ტექნიკური კვლევის მიმართულება ლოს-ანჯელესის გეტის მუზეუმთან ერთად. შედეგები მართლაც საინტერესო, სრულიად უნიკალურია. აქ აღმოჩნდა შიგნით ეხაც ჩარჩენილია ის ძველი ნახშირის კვალი, ასევე სასაკმემლე, სადაც აღმოჩნდა სპეციალური ნივთიერება, რომლითაც სასიამოვნო სურნელობა გამოიცემოდა. ექვთიმე თაყაიშვილის დაბადებიდან 150 წლის თავისადმი მიძღვნილი კვირეული ქართული არქეოლოგიური სიმდიდრის გამოფენით დასრულდება. პარალელურად გაიმართება მისი ცხოვრებისა და მოღვაწეობის ამსახველი კატალოგის პრეზენტაცია. თუმცა ყველაფერი ამით არ სრულდება. ქართული არქეოლოგიური მატიანის გაცნობა საზოგადოებას 24 მარტამდე შეუძლია.